რომ ჩვენს ქვეყანას მიულოცო დღევანდელი უდიდესი დღე, ეს მართლაც უდიდესი დღე არის, იმიტომ რომ ჩვენ გავხდით ღირსი იმისა, რომ არა მხოლოდ უფლის კვართი, არამედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვართიც ჩვენს ქვეყანაში იმყოფება და ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა, ძალიან დიდი წყალობაა ღმერთისა. ამავდროულად ეს არის, რა თქმა უნდა, უზარმაზარი პასუხისმგებლობა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ფარობის ქვეშა ვართ, მიწისძვრისფოდრი ქვეყანა ვარ და ნიშნად ამისა გასაძლიერებლად აი ამ ნიშნისა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლმა და უფალმა ინებეს, რომ უფლის წმინდა კვართის, რომელიც ეკლესიის განყოფილების სიმბოლოა, ჩვენი ქვეყნის გულში, სვეტიცხოველში არის დაკრძალული და მისი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის უწმინდესი შესამოსელიც, რომელიც ლაქერნის ტაძარში იყო დაბრძანებული წლების განმავლობაში, შემდეგ უკვე ხატმებრძოლების პერიოდში უკვე იქნა გადმოსვენებული საქართველოში, ასე ინება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა და ეს არის უზარმაზარი წყალობა. მე მახსოვს, შარშან იყო ჩამოსული ერთ-ერთი მიტროპოლიტი, რომელიც გვეუბნებოდა ჩვენ ქადაგებაში ახსენა აქ ზუსტად, რომ ჩვენო იმ ადგილს ვეთაყვანებით, სადაც დაბრძანებული იყო ეს უზარმაზარი სიწმინდეო და თქვენ ამხელა ბედნიერება გაქვთ, რომ თვითონ სიწმინდე გაქვთ. ჩვენ კიდე ჯეროვნად ვერ ვიაზრებთ და ვერ ვაფასებთ აი ამ უზარმაზარ საჩუქარს, თორემ მე ვფიქრობ, რომ ღვთისმადლით ისედაც ბევრი ხალხია და წლითი წლობით მატულობს ეს ხალხი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამაზე ბევრად მეტი ადამიანი უნდა იყოს. მთელი საქართველო უნდა შეიკრიბოს ხოლმე ამ უდიდეს დღეს, როდესაც ხდება დღესასწაულობა აი ამ შესამოსვლისა. იმიტომ რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ჩვენ არა მხოლოდ სულიერად, აი ფიზიკურადაც გვიფარავს და ფიზიკურადაც გვეუბნება ამით, რომ აი ჩემი საფარველი, ჩემი შესამოსელი გადაფარებულია თქვენს ქვეყანაზე და ვიცავ და ვიფარავ და ჩვენი ისტორიაც ამის დასტურია. ულოცავ სრულიად საქართველოს ამ უდიდეს დღეს და შეგვეციოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დაგვიცვას და დაგვიფაროს. ამინ.